Ցիտելի ხუთიანები ქუთაისი სამარშრუტო ტარსებში ქუთაისელ მგზავრებს უკვე მეორე დღეა ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკიან მაისურებში გამოწყობილი მძღოლები ემსახურებიან. ქალაქის ტრანსპორტის სამსახურში განმარტავენ რომ მძღოლებს მაისურების ჩაცმას არავინ აიძულებს. Კერძო სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელები კი მათი კუთმილი მანქანების მძღოლების გარდერობში უეცარ ცვლილებას თანამშრომლების პირად ინიციატივად მიიჩნევენ. Ცითელი მაისურების სამარშრუტო ტაქსების ქუთაისის მძღოლებს უკვე მეორე დღეა აცვიათ. Კითხვაზე თუ რატომ გადაწყვიტეს ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკიანი სამოსისტარება, მათ სხვადასხვა პასუხი აქვთ. მოგხსენდა ჩავეც. კონკრეტულად ვის? არ ვიცი, ვარდას ახალი არ ვიცი. მე არ მინდა შენ გიგი. არა, ისე მოგს ადამიანს და ჩავეცით. და საქართველოს გიყვარს და მიდობათ. აი, სამსახურში დაგიგიდეს. არა, არა, მიდი. ქუთაისის მერიის ტრანსპორტის სამსახურში განმარტავენ, რომ მძღოლებს მაისურების ჩაცმას არავინ აიძულებს. ეს უბრალოდ მათი ინიციატივაა. ნებისმიერ მძღოლს შეეკითხეთ, არავით არის ძალდატანება ქალაქ ქუთაისის მერიის ტრანსპორტის სამსახურიდან, რომ მათ ჩაიცვან ან თვითონ კერძო კომპანიები და გადამზიდავი კომპანიები და ეს არავით არის არავითარ შემთხვევაში. ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკიანი მაისურები ძირითადად 50 და 100 ნომერის სამარშრუტო ტაქსების მძღოლებს აცვიათ. ამ მარშრუტებზე მგზავრებს კერძო სატრანსპორტო კომპანია ემსახურება. არავით მზადება არ ყოფილა, საერთოდ მძღოლს რაც უნდა, იმას ჩაისვავს. მეცხრე აქტა მძღოლები არ აკონკრეტებენ, ვინ სთხოვა მათ ნაციონალური მოძრაობის სიმბოლიკიანი მაისურები ციარები. თუმცა ზოგიერთი მათგანი პირად საუბარში ამოცნობს, სამოსის არტარების შემთხვევაში სამსახურიდან გაშვების ეშინია.